რამდენი ხნის მერე ჩვენ დავბრუნდით ჩვენი სტილის ვიდეოებით. ძალიან დიდი ხანი გვინდოდა ამ ვიდეოს გადაღება და ძალიან ბევრი მიზეზი გვაქვს, რომ ეს ვიდეო გადავიღოთ. დღეს ჩვენ ვაპირებთ გავატაროთ დრო უკაცრიელ კუნძულზე. არ იქნება მარტო გადარჩენის ვიდეო და ცოტა დროის გატარების ვიდეო. აქ გვექნება ჩელენჯები, რომელიც აუცილებლად უნდა შევასრულოთ კუნძულზე. სწორედ ამით იქნება ჩვენი ვიდეო გამორჩეული. ჩვენამდე ჩვენი ძმაკაცი საბა იყო კუნძულზე და ზუსტად ის არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ჩვენ დღეს ვართ აქ. ბევრი რამე საბამ ამ კუნძულის შესახებ არ იცოდა და ბევრი რამე მოგვიანებით გაგვაგებინა ჩვენ. ამიტომ ჩვენ უფრო დიდი სტრესით და შიშით მოვდივართ აქ. საბას დავენიძლავე, რომ რამდენიმე ჩელენჯ შევასრულებდი, რომელიც მან დატოვა. არავინ არ არის მაგის გამკეთებელიო და ავირაზმეთ ბიჭები და გავაპირებთ რომ გავაკეთოთ ეგ. ეს კუნძული თურმე ცნობილი არის როგორც ველების კუნძული. ჩვენ დღეს არ გვყავს ჩემი პროდიუსერი, იმიტომ რომ ჩემ პროდიუსერს აქვს ფობია გველის. ამიტომ ჩვენ გვიღებს დღეს ჩვენი მემონტაჟე, ჩვენი ძმაკაცი ციკო. ციკო, ძალიან საყვარლად გიჭირავს კამერა, შეშა. რას იტყვი ციკოზე? ძალიან მაგარი ვიყო, ციკო, ჩვენი ძმა ხარ. ჩვენთან ერთად დღეს იქნება ჩემი ძმაკაცი ბუჩქი. ყველა ექსტრემალურ ვიდეოში რომ ჩვენთან ერთად არის, რასაც ვაკეთებთ, ეგ კი იცით და ჩემი არხის და ჩვენი განუყოფელი ნაწილი მელკი. აცი ეგრე იქნება წიქსურაც. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. დღეს ჩვენ ვაპირებთ რომ გავიგოთ გველების კუნძული არის თუ არა საშიში და შევასრულოთ ყველანაირი ჩელენჯი რაც დაგვხვდება აქ. მოდი მანამდე კიდე მოდი წიკო. როგორი ნავით ვაპირებთ გადავიდეთ კუნძულის მეორე ნახევარზე, მაგას განახებთ. ნავი გვაჩუქა ჩვენმა მეგობარმა კომპანიამ My Tent Gym, სადაც აქვს ყველანაირი მე გადამეკე ხუთი. სადაც აქვს ყველანაირი სათევზაო, სანადირო ეკიპირება, ან კესი დაგჭირდებათ, ან კესებსაც მაძლევდნენ, მაგრამ არ გვინდა ბუჩქი წამოიღებს, მეთქი ბუჩქის დარჩა. ერთი ანკესი გვაქვს მარტო. ხო და My Tent G-ში რამე თუ დაგჭირდებათ სანადიროდ, სათევზაოდ, ყველაფერი არის. წიკო, ამოგდებულია ხო უკვე? იასე. რა მაგარია, რო იცი რომ წიკო მოიჭველი ამოაგ. წავედი? ეხა უნდა მიაწვენაოს და მე უნდა შევარდე რა. შიგ ხო არა აქვთ ამათ? 500 მეტრი დაგვრჩა და გასულები ვართ უფროსი. მიდი უხახუნე ჟორა! უხახუნებ კაცო, უხახუნებ. მთელი დღე შეიძლება ეს ვაკაცო, უხახუნებ, აღარ მინდა, აღარ შე My Tent G-ში, როგორც კი მივედი, პირველი გამაფრთხილეს ნავზე, რომ საზომის მიხედვით იბერება ნავი. მელკი მითხრა მაიტა პროსტა დავბეროთ. ხო და ეგრე არასდროს არ გააკეთოთ, იმიტომ რომ შუა ტალღებში ჩაგვეფუშა ნავი და გამოვედით უკან. ნავი ჩაგვეფუშა, პირველ მაცნამ გამოგვრიყა. აი წიკოს როგორი სახეც ქონდა, ისეთი სახით დავასრულეთ საბოლოოდ. შენ უმაბრალე ძმა. არა, შენ არ გამრალე, პროსტა შენ ეგეთი სახე გქონდა თქო, მაგას ვიძახი. მოკლედ. ვნებდებით? არანაირად. ვნებდებით წიკო? არანაირად. სახეზე ღიმილი მოკლედ, ერთი რაღაც არის კიდე სხვაობა. ეხა მივხვდი ჩვენსა და საბას მოგზაურობას შორის. საბა იყო მზიან ამინდში. ჩვენ ვართ ქარიშხალში. მოკლედ გავარდი, დავინახეთ ხალხი და ვკითხე, რომ როგორ შეიძლება გადავიდეთ მეთქი კუნძულზე. და მიპასუხეს ესეთი რამე. ვერანაირად ვერ გადახვალთო. არაერთი ცდის მერე გადიოდა დრო და შევხვდით ამ უკარგეს ადამიანს, უსაყვარლეს ბებოს, რომელმაც მიგვასწავლა გზა სხვა ნაპირისკენ, სადაც შეიძლებოდა უფრო მარტივად გადასვლა. ანუ ჩვენ გვითხრეს იქ რო ვიყავით, ვერ გადავედით იქიდან, ვერ მოვახერხეთ და იქიდან ვერ გადახვიდეთ. არა, ქვემოთ ვიყავით ჩვენ ჩასულები. ამიდან როგორ გამოცდი კლიმა, სანამ საისლამისამდე ჩახვიდოდი და სახვევია ქვედა გვერდზე. და იმ გზას გაყვებით და დავხვალთ მას. აი მიტოვებული შენობაც გავიარეთ გზაში. გვირაბშიც გაუძვედით? რა? მოდი, მოდი, ბრ ბრ ბრ, მოდი, მოდი. მოდი. ზურგზე უნდა შემოვახტე. მოდი, მოდი. ეს ცივით არ მისვლა. აუ მაგარი ტიპია ესეც. მოდი. მოდი, მოდი. აპს, აპს. მოდი, მოდი, მოდი. მოკლედ, მთელი დღის ჩალიჩის მერე გამოჩნდნენ ბიჭები, ვიპოვეთ ბიჭები, რომლებიც გადაგვიყვანენ კუნძულზე, იმიტომ რომ ჩვენი ნავი კი ძალიან მაგარია, მაგრამ ფიზიკურად შეუძლებელია ამ ამინდში ამ ნავით გადასვლა, როცა გამოუცდელი ხარ. ნავზე ვზივარ პირველად. უკან ჩვენ მაინც ჩვენი ნავით ვაპირებთ გადასვლას, მაგრამ ეს ბიჭები დაგვეხმარებიან გადასვლაზე. ჩვენი მიზანი ხო იყო რომ კუნძულამდე მივსულიყავით, ხო და კუნძულამდე მივალთ, ძმაო, მივალთ. აუ, ძლივს კუნძულზე ვართ, ბიჭო. რა ვქნათ? რა ქნათ და გარებე ჩეჩემა. რეპი გაუვარდება. უეჭველი. კუნძულია მაგარი, ჩვენ არა გვაქვს ზაგარი, გველების კუნძულზე ვართ, ერთი გველიც არ არის. YouTube-ია თამაში, მაგრები ვართ ამაში, ცოტა კი გაგისურვდით დონატების ჭამაში. I'm an island boy, trying to make it. I'm an island boy, trying to make it. I'm a gang gang son. გვეყო? არა, არა, რა გვეყო ერთის, უეჭველი ერთის რა. კაი. კუნძულია მაგარი, ჩვენ არა გვაქვს ზაგარი, გველების კუნძულზე ვართ, ერთი გველიც არ არის. YouTube-ია თამაში, მაგრები ვართ ამაში, ცოტა კი გაგისურვდით დონატების ჭამაში. I'm an island boy, trying to make it. I'm an island boy, trying to make it. I'm a gang gang son. ბევრი კი ვიხალისეთ, მაგრამ აუცილებლად უნდა ავღნიშნოთ ის ფაქტი, რომ კუნძული გარკვეულ სანაპიროზე არის ძალიან დაბინძურებული. ესეთი ლამაზი ადგილი ნამდვილად არ იმსახურებს ამ ყველაფერს, მაგრამ ეს ზოგადად საქართველოს ლამაზი ადგილების პრობლემაა. იმიტომ რომ თითქმის სადაც არ უნდა წახვიდე და ვიცით, რომ ჩვენთვის ძალიან ლამაზი ადგილია, ეხლა აქ სადაც არ უნდა გაიხედო, თითქმის შეუძლებელია ბოთლს რო არ დაადგა ფეხი, ან რამე სხვა ნარჩენს. მაგრამ არის სანაპიროები, რომელიც შედარებით უფრო სუფთაა, ალბათ ეს წყალმა გამოიტანა, რაღაცები აქ დაყარეს, რაღაცები ესე, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ფაქტი ის არის, რომ დაბინძურებულია და უფრო მეტად უნდა ვიზრუნოთ გარემოზე. თუ ესეთ ადგილას მოხვდებით მეგობრებო, მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ მაქაურობა არ დააბინძუროთ, იმიტომ რომ ისედაც ერთეული ადგილი გვაქვს ესეთი საქართველოში. მაგალითად, მე კუნძულზე ვიდეოს გადაღება რომ მინდოდა, ერთადერთი კუნძული ვიპოვე და ესეც ტყიბულში იყო აქ. თან ცეცხლი დავანთოთ და თან სახლი გავაკეთოთ. ორმა სახლი გააკეთოს და ცეცხლი დაანთოს და ერთმა ადგეს და შეშა მოიტანოს. მე იმ აზრზე ვარ, რომ მე შეშას მოვიტან. მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ მაშინ. ერთმა ცეცხლი დაანთოს, ერთმა შეშა მოიტანოს და ერთმა ააშენოს სახლი. სამივეს გვინაწილდება საქმე. უშეშოდ დარჩა. შეშა არ არის. მელკი, წახვალ შეშაზე? პირიქით შეშა, ბედნიერი უნდა იყო მაგაზე. კი. კი, მივდივარ შეშაზე. ბიჭო, ჯერ აქედან დავიწყოთ. რა სახლის გაკეთებთ ეხლა თქვენ? აუ, მიდი და გავაკეთებთ რა სახლს. მიდი ბიჭო, აი აქ რა სახლის გაკეთება გინდა თქვენ? ხო აი შენ ჯერ ისი და ჩემს წინ იყურე? აი მომეჭირო. სახეზე ღიმილი, სევდა არ შეგეტყო. ოია! ოია! სახლი გაიჩნდა კუნძულზე შეშე. შედი ძმა მას რა ბებოზის ბიჭო. ვინმე ცხოვრობს ამ კუნძულზე, ეხლა არ გამაგიჟო. აბა უკაცრიელ კუნძულს ვეღარ ვარქმევ ვიდეოს. სახეზე ღიმილი. სევდა არ შეგეტყო ბიჭებო. არ მართლა კუნძულზე ვარ. აუ ბიჭო, სად? აი აა ჩემ. ხო კუანა არის, ხო კუანა, თან უნდა შე. შენ შიგ ხო არა, რა ვიცი რა. რას ნიშნავს? აი რაღაც ქვა მე ვისროლ. იცი რა გვინდა? ბიჭო ეხლა რო გავიაზროთ რა. ღამე ვართ კუნძულზე და ვაფშე არაფერი არ გვაქვს იარაღი ძმა. რა ვიცი. პანტერა მოვდივარ. ჟიმი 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 ჟიმიო. შალალალა. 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 ასე კაცო, აქ სულიერი არავინ არ არის ჩვენ გარდა და არაფერი ვაფშე. არც კალია მყავს ნანახი, არც ბუზი, არც კოღო, ვაფშე არაფერი. აი, ეხლა გაფრინდა. ბევრი სიარულის და კუნძულზე ხეტიალის შემდეგ ამოვარდა ქარი კუნძულზე და ჩვენ არ ვაპირებდით კუნძულზე დიდი ხნით გაჩერებას და მივხვდით, რომ ჩვენი გასაბერი ნავით ნამდვილად ვერ გავაღწევდით ამ კუნძულიდან. GoPro-ები დაგვიჯდა, ტელეფონები გვიჯდებოდა, მამაჩემი გიჟს გავდა, ანუ აზრი აღარ ქონდა აქ დარჩენას. და უკვე ვცდილობდით ყველანაირად გამოღწევას ამ კუნძულიდან. როგორც გაგვიჭირდა გადასვლა, ისე გაგვიჭირდა გადმოსვლა. მაგრამ ერთ კარგ ადამიანს დავურეკეთ, საბას, ვინც გადმოგვიყვანა ამ კუნძულზე და მოგვეხმარა ყველაფერში და გვითხრა, რომ ერთ საათში მანდ გავჩნდები და გადაგარჩენთ ბიჭებო. საბოლოოდ ჩვენი მოგზაურობა შედგა, რომ კუნძულზე გადავედით გადასარჩენად და გადაგვარჩინეს და გადმოგვიყვანეს. ამიტომ კიდე ერთხელ მოვიკითხავ ჩვენ ძმას საბას აუცილებლად ჩავაკითხავთ საბას ერთ-ერთ ვიდეოშიც და უფრო კარგადაც გაგაცნობთ. კი მითხრა რომ ვიდეოები არ მიყვარს, მაგრამ არ მაინტერესებს, მაინც უნდა გაგაცნოთ. მე საბოლოოდ აღარ ვანერვიულებ, მამაჩემი, ჩემი ძმაკაცები, შეყვარებული, მეგობარი, აღარავინ აღარ ვანერვიულებ და საბოლოოდ დაველოდეთ. ზუსტად 3%-ზე გვქონდა ტელეფონი და ესე დავასრულეთ ვიდეო. კუნძული რა მაგარი, ჩვენ არა გვაქვს მაგარი, გველების კუნძულზე ვართ, ერთი გველიც არ არის. YouTube-ია თამაში, მაგრები ვარ თამაში, ცოტა გიგების ვხდით ფანატების ჭამაში. Island boy, trying to make. I'm an island boy, trying to make. I'm a gang gang son. 100,000 ესე უნდა ჩართო და ყველა ჩართო. კი. შენია.